COVID-19-ის პანდემიის ისტორიაში დამყარებული ანტირეკორდი. Დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 7521 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. Თბილისში გამოვლენილია 4161 შემთხვევა. Აჭარა 801, იმერეთი კი 792, ქვემო ქართლი 285, შიდა ქართლი 380, გურია 193, სამეგრელო, ზემო სვანეთი 302, კახეთი 263, მცხეთა მთიანეთი 171, სამცხე-ჯავახეთი 108, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 45. Ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა 57659, საიდანაც 4465 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოში, მათ შორის თბილისის საავადმყოფოებში 1864, აჭარაში 614, იმერეთში 827. Ამ ეტაპზე მძიმე პაციენტია 1015 პირი, მათ შორის თბილისში 420, აჭარაში 116, იმერეთში 250. ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება 285 პირი, მათგან თბილისში 168, აჭარაში 45, იმერეთში 22. ბოლო 24 საათში კორონავირუსით გარდაცვალების 31 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. Პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 14512 პირი ემსხვერპლა. Აქტიური შემთხვევების რაოდენობა დღეის მდგომარეობით 57000-ს აღწევს, რაც გამოწეულია ბოლო პერიოდში შემთხვევების გარკვეული მატებით. Დღეს დაფიქსირდა 7500-ზე მეტი შემთხვევა, რაც გარკვეულწილად არის სამშაბათის ეფექტი, შაბათ-კვირის პერიოდში ნაკლები ტესტირებით გამოწეული, თუმცა გასული კვირის მანძილსაც 5000-ს აღემატებოდა შემთხვევების რაოდენობა, რაც ნაწილობრივ აიხსნება ომიკრონის შტამის ცირკულაციის დაწყებით. Შემთხვევების დიდი ნაწილი არის ახალგაზრდა, შედარებით ახალგაზრდა ასაკობრივ ჯგუფში. Აღსანიშნავია ისიც, რომ ბოლო პერიოდში შემთხვევების მატების მიუხედავად არ აღინიშნება ზეწოლის მატება ჰოსპიტალურ სექტორზე. ჰოსპიტალურ სექტორში რჩება 4421 პაციენტი, რეანიმაციურ განყოფილებაში 281, ინტენსიურ თერაპიას იტარებს 1083 პაციენტი. 4000-ზე მეტი საწოლი არის თავისუფალი, ამდენად ჰოსპიტალური სექტორის შესაძლებლობა მიიღოს პაციენტები, თუ კი ამის საჭიროება იქნება, არსებობს. დღეს გვაქვს ეგრეთ წოდებული ანტირეკორდი შემთხვევების რაოდენობის 7521, რომელიც პანდემიის პერიოდში ჯერ არ ყოფილა. ასევე მოგეხსენებათ, გაზრდილია დადებითობის მაჩვენებელი. ერთადერთი პოზიტივი გახლავთ ის, რომ ყველაზე მძიმე ინდიკატორი, რაც გახლავთ სიკვდილიანობა, თანდათან იკლებს და ჩვენ რამოდენიმე დღის წინ ჩამოვცდით ჩვენს ზღრულ მაჩვენებელს და იცით, ხშირად მითქვია, ეს არის 8-9 მილიონ მოსახლეზე და იყო ორი დღის წინ ეს ციფრი დაფიქსირდა და ეხლა ვართ 10 ბოლო ერთი კვირის, ორი კვირის მაჩვენებლით ვართ 10 მილიონ მოსახლეზე, ანუ ზღვართან ახლოს, ანუ თანდათან ეს ყველაზე მძიმე ინდიკატორიც მოდის ქვემოთ.